ეთერშია ახალი სამზესოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. გუშინ საღამოს ერევანში მიტინგზე მომხდარ აფეთქებასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. ბუშტების ალების მიზეზ სპეციალური საგამოძიებო ოპერატიული ჯგუფები ადრენენ. წინასწარი ვერსიით აფეთქება უსაფრთხოების წესების დარღვევამ გამოიწვია. ინციდენტის შედეგად დაშავდა 150-ზე მეტი ადამიანი, რამდენიმე დაშავებულის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. ერევნის ცენტრალური მოედანი, 4 მაისი, საღამოს 19 საათი და 35 წუთი. რესპუბლიკური პარტიის წინასაარჩევნო ღონისძიებაზე მისული ათასობით ადამიანი ქვეყნის პრეზიდენტის მისვლას ელოდება. სწორედ ამ დროს ისმის აფეთქების ხმა და სცენის სიახლოვეს ცეცხლი ჩნდება. ერთ-ერთი ვერსიით გაზი დაბერილი ბუშტების აალება სიგარეტის ნამსმა გამოიწვია. სცენის სიახლოვეს შეკრებილ ადამიანებს ცეცხლი მოედო. აქციის მონაწილეები პანიკა მოიცვა. სომხური მედიის ინფორმაციით სამართალდამცველები მომიტინგეებს მეტალის ჯებირებით შემოკავებული ტერიტორიის დატოვების უფლებას არ აძლევდნენ. ერთ-ერთ სომხურ ინტერნეტ პორტალზე გამოქვეყნებულ ვიდეო მასალაში ჩანს პოლიციელისა და ახალგაზრდა აქტივისტის შელაპარაკება იმის გამო, რომ მას მოედნის დატოვების საშუალებას არ აძლევენ. ატეხილი ხმაურისა და პანიკის მიუხედავად კონცერტის წამყვანი მომიტინგეებს ამშვიდებდა, რომ არაფერი ექსტრაორდინალური არ მომხდარა და კონცერტი გრძელდება. სომხეთის საგანგებო სიტუაციათა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით დაშავდა 154 ადამიანი, მათ შორის 30-მდე ბავშვია. დაშავებულებს სხვადასხვა ხარისხის სხეულის დამწვრობა აღენიშნებათ. რამდენიმე პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაში მოათავსეს. მოგვიანებით დაზარალებულების საავადმყოფოში ქვეყნის პრეზიდენტმა სერჟ სარქისიანმა მოინახულა. გამოძიების ერთ-ერთი ვერსიით ბუშტები არააალებად ინერტული გაზის ნაცვლად ფეთქებად საშიში ნივთიერებით იყო დაბერილი. პოლიცია სამ ვერსიაზე მუშაობს: სახანძრო უსაფრთხოების წესების დარღვევა, ადვილად აალებადი ნივთიერებების შენახვის წესების დაუცველობა და ჯანმრთელობის განზრა ან შემთხვევით დაზიანება. გავითარება ერევანში აფეთქების შემდეგ, სადაც ხვალ ასევე საპარლამენტო არჩევნები უნდა გაიმართოს. ერევანში იმყოფება ჩემი კოლეგა დავით ახლედიანი, ის ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში საუბრებს. დათო, გამარჯობა. რა ხდება ერევანში, როგორი მდგომარეობაა? დავიწყებ იმით, რომ გუშინ არჩევნებამდე 2 დღით ადრე ერევნის ცენტრში რესპუბლიკის მოედანზე მართველი რესპუბლიკური პარტიის მხარდასაჭერად გამართულ კონცერტზე უბედური შემთხვევა მოხდა. გაუცხლებლობის გამო ჰაერში გაშვებისას საჰაერო ბუშტები აფეთქდა, რომელიც ინერტული აირით იყო დატომბული. შედეგად 150-ზე მეტმა ადამიანმა სხეულის დამწვრობები მიიღო. ინციდენტის შემდეგ ისინი ერევნის სხვადასხვა კლინიკებში გადაიყვანეს. დღეისათვის ქალაქში უკვე სიმშვიდეა. ახლა რაც შეეხება საპარლამენტო არჩევნებს, დღეს ეგრეთ წოდებული სიჩუმის დღეა გამოცხადებული, რადგან არჩევნებამდე დღით პარტიათა ლიდერებს და მათ წარმომადგენლებს რაიმე განცხადებების გაკეთება კანონმდებლობით ეკრძალებათ. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით საარჩევნო უბნები ხვალ ადგილობრივი დროით დილის 8 საათზე გაიხსნება. სომხეთის 51 საარჩევნო ტერიტორიულ ოლქში სულ 1982 საარჩევნო უბანია. რაც შეეხება არჩევნებში მონაწილე პარტიებს, სომხეთის ცესკოში რეგისტრაცია 8 პარტიამ და ერთმა საარჩევნო ბლოკმა გაიარა. კერძოდ არჩევნებში მონაწილეობას მიიღებენ მართველი რესპუბლიკური პარტია, პარტია მემკვიდრეობა, ექსპრეზიდენტ ლევონ პერპეტროსიანის სომხეთის ნაციონალური კონგრესი, რომელიც საარჩევნო ბლოკის სახით არის წარმოდგენილი. არჩევნებში მონაწილე პარტიათა შორის არიან სომხეთის დემოკრატიული პარტია, კომუნისტური პარტია, სომხეთის რევოლუციური ფედერაცია დაშნაქციუტიუნი და პარტია გაერთიანებული სომხები. ასევე მონაწილეთა შორის წარმოდგენილია პარტია ბარგავა ჩაიასტანი, ანუ იგივე აყვავებული სომხეთი და პარტია ორინაცი ერქირი სამაკლიანი ქვეყანა. ამავდროულად, რაც საარჩევნო უბნები უკვე დახურულად გამოცხადდება, სომხეთის ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ტიგრან მუკუჩიანი ბრიფინგს მართავს, სადაც საპარლამენტო არჩევნებში მოსახლეობის დასწრების ოდენობის შესახებ გააკეთებს განცხადებას. ახლა თავად სომხეთის ნაციონალური კრების, ანუ კრებას, ანუ პარლამენტს, პარტიათა წარმომადგენლები 131 მანდატისთვის იბრძოლებენ, რომელთა შორის 90 მანდატი პროპორციულ სიებზე, ხოლო 41 მაჟორიტარ კანდიდატებზე გადანაწილდება.
დიდი მადლობა დათო ეროვნიდან პირდაპირ ეთერში დავით ახვლედიანი საუბრობდა. მას ასახვალ სომხეთში საპარლამენტო არჩევნები გაიმართება. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე ქვეყანაში ერთწოდებული სიჩუმეს დღეა. სომხეთის ცესტრომ უკვე დაარეგისტრირა არჩევნებში მონაწილე 8 პარტია და ერთი პარტიული ბლოკი. მეხუთე მოწვევის საპარლამენტო არჩევნებს 647 საერთაშორისო და 31,000 ადგილობრივი დამკვირვებელი დააკვირდება. როგორც მოსალოდნელია, ახალ არჩევნებზე ბრძოლა მმართველ სომხეთის რესპუბლიკურ პარტიასა და მის ახლანდელ კოალიციურ პარტნიორს აყვავებულ სომხეთ შორის დაიმართება, რომლის სათავეშიც ყოფილი სპორტსმენი გარდი ცარუკიანი დგას. Domelis dghia Saprandiatchits kveqanashi tsina saarchano agitatsia arzalulia khval saprezidento archanobis meure turshi ertmanets mokmedi prezidenti Nicolas Sarkozy da socialistebis lideri François Hollande da operispirdebian. Sarkozy saarchano slogani zlieri Saprandetia Hollandiski shevtsvalot akhla. Domelis dghis gamotskhadabamde kandidatebma amovchovlebs bolo jer mimartes. Chacun entre nous la décision. Nicolas Sarkozy. Matvisats jera rom bolo samtselitsatchi msofrioshi araferi seriozuli momkhtara და ვინც მიიჩნევს, რომ საფრანგეთის წინააღმდეგ მიმართული რისკები არ იყო დრამატული, ის საფრანგეთს ატყუებს. ისინი საფრანგეთში სამართლიანობას ვერ შექმნიან. ეს გამარჯობა მე სიძლიერეს მომანიჭებს, ჩემს მტერს არც სახელი აქვს, არც პარტია და არც სახე. ის არასოდეს დაბრუნდება პრეზიდენტად, მას არასოდეს აერჩევენ. ჩემი მტერი მსოფლიო ფინანსებია. Ну, გადააყენებთ დამნაშავეს, გაუშვით ციხეში. ეს მოწოდებები ისმოდა რამდენიმე წუთის წინ პარლამენტის შენობასთან. არც ის მონაწილეები სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში პატიმრების გარდაცვალების გამო მინისტრის ხათუნა კალმახელიძის თანამდებობიდან გადადგომას და პასუხისმგებელი პირების დასჯას ითხოვენ. არც ის სოციალური ქსელის Facebook-ის მეშვეობით დაიგეგმა. მონაწილეები აცხადებენ, რომ არც არ იქნება ერთჯერადი და ის სხვა დღეებშიც გარდაცვლდება. რამდენიმე წუთის წინ არც ის პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრაქტად შეუერთდა. მონადაგეს მისი პასუხისმგებლობის საკითხი, იმიტომ რომ 153 პატიმარი უკვე ამ ბოლო ერთ წელიწადში არის კოლოსალურად დიდი ციფრი. ჩვენ ვართ 20-საბჭოთა სივრცეში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელსაც ამდენი პატიმარი ეხუცება ციხეში. გლდანის საპყრობილი საავადმყოფოში რამდენიმე დღის წინ გარდაცვლილი მსჯავრდებული ზურაბ დელიანიძის საქმე გამოძიებისთვის მთავარ პროკურატურას გადაეცა. გუშინ კი იგივე დაწესებულებაში კიდევ ერთი მსჯავრდებული გარდაიცვალა. სახალხო დამცველის ანგარიში დიდი ადგილი ეკავა პატიმრების წამებისა და გარდაცვალების ფაქტებს. აღსანიშნავია, რომ გასულ წელს ციხეში 150-ზე მეტი მსჯავრდებული გარდაიცვალა, მათ შორის 86 მხოლოდ გლდანის დაწესებულებაში. Сашчел ахсрулобис пробациისა და იურიდიულ საკითხთა მინისტრის ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვს დემოკრატიული მოძრაობაც. მოძრაობის წევრების თქმით, კალმახელიძემ საქართველოს კონსტიტუცია დაარღვია, როდესაც მან რამდენიმე დღის წინ გლდანის ციხეში გარდაცვლილი პატიმრის დაღუპვის მიზეზი ყოველგვარი ექსპერტიზის დასკვნის გარეშე გავრცელა. დემოკრატიული მოძრაობა ასევე გლდანის მერვე საპყრობილეს უფროსის და ადმინისტრაციის ყველა თანამშრომლის მიმართ დაუყოვნებლივ საქმის გამოძიებას მოითხოვს. 2012 წლის 4 მაისს კალმახელიძის უწყების მიერ გავრცელდა განცხადება, რომლის მიხედვითაც პატიმარი ზურაბ დელიანიძე ვითომდა გარდაიცვალა ვენერიული დაავადებით. რაც პირველ რიგში საქართველოს კონსტიტუციური უფლების დარღვევა, როგორც უკვე აღნიშნე პირადი საიდუმლოების დაცვის შესახებ, და იგი ასევე მოიცავს მთელ რიგ ადმინისტრაციულ და სისხლის სამართლებრივ დარღვევებს. 26 მაისს ქუთაისში გასამართ პარლამენტის ხდომას ოპოზიცია ბოიკოტს უცხადებს. დამოუკიდებლობის დღეს პირველ საპარლამენტო ხდომას ქუთაისში არც ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი არ დაესწრება. როგორც ოპოზიციონერები განმარტავენ, საპარლამენტო ადგილი ჯერ ისევ თბილისია და 26 მაისს ისინი თბილისში მდებარე პარლამენტის შენობაში იქნებიან. ის რომ ხარაჩოებში დაუსრულებელ შენობაში პრეზიდენტი თავის გუნდს მიერეკება მხოლოდ იმისთვის, რომ 26 მაისს დატრიალებული ტრაგედიიდან გამომდინარე შედეგებზე პასუხისმგებლობა აიცილოს, რასაც შარშან ჰქონდა ადგილი, ჩვენ რა თქმა უნდა ამაში ხელისშემწყობი გარემოება და ფაქტორი ვერ ვიქნებით. ქუთაისის პარლამენტის მშენებლობის ჩავარდნა შესაძლოა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის ინფარქტის მიზეზი გახდეს. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრისას განაცხადა. მიხელ სააკაშვილი თვლის, რომ მშენებლობის დასრულებასთან დაკავშირებული პრობლემები ბევრ ადამიანს თანამდებობის დაკარგვის ფასად დაუჭდება. სახლი ვოლგა და მოაწყო თავის ქალიშვილი ქუთაისში. დამკვირვებელი მშენებლობა გვაქვს და პარლამენტი რო არ დაამთავრონ, მე ალბათ შეიძლება რამაზ ნიკოლაიშვილის ინფარქტი დაემართოს ან რომელიმე და კიდე ბევრი თავი ბევრი ადამიანს ბევრი ადამიანმა თანამდებობი და თავის დაკვრის ამაზე პასუხი, მაგრამ ნუ უნდა დარბაზია დასამთავრებელი და გარშენანტა ხა მთიან პარლამენტს კიდე დაჭირდება.
ქართული ჭაღებით აღფრთოვანებული ტრამპი და ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების დასაღების საქართველოსთვის მიხელ საარტაშვილმა ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრაზე იმ ძირითად მიზეზებზე ისაუბრა, რამაც შესაძლოა ევროკავშირთან ნატოს საქართველოსთან გაწევრიანება მოანდომოს. პრეზიდენტი თვლის, რომ ქართული აღმშენებლობა ევროინტეგრაციის პერსპექტივებს ზრდის. მიხელ საარტაშვილი ბათუმის პალმების განათებით ამერიკელი მილიარდერის გაოცებაზე საუბრობს და ამბობს, რომ ტრამპი მსგავსი ანალოგის გაკეთებას ფლორიდასა და კალიფორნიაში გეგმავს. Trump არ დაინახა ჩვენი პალმების განათება, სასწრაფოდ გაგვაგზავნია 500 ბროშურა, უკვე შეუკვეთა თავის ობიექტებისთვის ფლორიდაში და კალიფორნიაში. Და ლუსტრაზე პირი გააღო და ამჟამად. ასე რომ გაუკვირდა ძალიან, თუ ჩვენ ვიქნებით ძალიან წარმატებულები, ვერავინ აღარ უკრავს ხელს, ავიძახთ ნატო, ევროკავშირი. თუ ჩვენ ეს ყველაფერი დავამთავროთ, რომელმა ნატომ და ევროკავშირმა უნდა თქვა საქართველოს უარი? შეგვეხვეწემია რომ შევიდეთ. Ცრუგანდაში თბილისი ცენტრალში დილის 10 საათისთვის სავაჭრო ცენტრის მესამე სართულზე საეჭო ჩანთები შენიშნეს. სადანდაშო მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ შენობა მთლიანად დაიცალა. ადგილზე მობილიზებული იყვნენ პოლიციის თანამშრომლები და დამნაშავეები. მოგვიანებით განცხადება გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსმა. შოთაუტიაშვილის თქმით, რანდაში საფუძველი არ არსებობდა, ამ დროისთვის სავაჭრო ცენტრი ძველ რეჟიმს დაუბრუნდა. დავკეტეთ მაღაზიაო, დაცვამგვით რა, დავკეტეთ და გავედით. აღმოჩნდა რაღაც ის იყო განკაში. გარეთ ვიყავით ეზოში, მიმდებარე ტერიტორიას და მალევე შემოვედით. ერთ სადღაც 40 წუთის შემდეგ. შენადან საქმეთა სამინისტრო თავის ოფიციალურ ვებგვერდზე განცხადებას და აღიარებითი ჩვენების ვიდეო მასალას ავრცელებს. სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულია 51 წლის როლანდ ხურცილავა, რომელმაც რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან ზუგდიდში ასაფეთრებელი ნივთიერება გადმოიტანა. განდაში ზუგდიდში გუშინ დილით გამოცხადდა რაიონული პროკურატურის დაცვის თანამშრომლებმა უცნობი დაარტყავეს, რომელმაც შენობის წინ შავი პოლიეთილენის პარკი დატოვა. პარკში აღმოჩენილი ასაფეთრებელი მოწყობილობა სპეციალური ოპერაციის სამართველომ რამდენიმე წუთში გააუვნებელყო. საქმეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იწიებს. ძველი ნაცნობი ვიცე-პოლკოვნიკი ვასილ ვასილიძე ჩემთან სახლში მოვიდა და საქმის გაკეთება შემომთავაზა. მან ავტომობილში ჩამისვა და მითხრა, რომ ზუგდიდის პროკურატურა უნდა აგვეფეთქებინა. მე არ დავთანხმდი. ვიცე-პოლკოვნიკმა მითხრა, რომ კარგად დაუფიქრებულიყავი და 80,000 რუსული რუბლი შემომთავაზა. უარი უთხარი, ამის შემდეგ ის ჩემთან მეორე ჯერ მოვიდა და დავთანხმდეს. მე წავედი ზუგდიდში პროკურატურისკენ, რა დროსაც დამიჭირეს. ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის განკუთვნილი ტელეაპარატურის საბუთების დეკლარირების გამარტივებულ პროცედურას 15 წუთის ნაცვლად მთელი დღე დასჭირდა. გუშინ ლარსის სასაზღვრო გამშვებურთზე აპარატური დატვირთული ავტომობილის სადადასახადო შემოსავლების სამსახურისა და ძალოვანი უწყებების თანამშრომლებმა 9 საათის მანძილზე დააყოვნეს. მეცხრე არხის სატელევიზიო დანადგარების დაზიანების არაერთი ფაქტის შემდეგ სატვირთო მანქანაზე გარე ფიზიკური ზემოქმედებისგან დაცვის მიზნით ჩვენი გადამღები ჯგუფი სასაზღვრო პუნქტს გარე პერიმეტრიდან უწყვეტ რეჟიმში აკვირდებოდა. ხანძრული შეფერხების შემდეგ ტვირთი ხამე თბილისში ჩამოვიდა, სადაც მისი გამბაჟება მოხდება. ხარი რამოდენიმე უცხო მანქანა შესული პერიმეტრზე, დაბურულ მინებიანი, შეიძლება სპეცსამსახურების მანქანა. არ არის გამორისკული იქ რაღაც გონისძებები ხდებოდეს, როგორც არაერთჯერ მომხდარა და დამწვარა ჩვენი კუთვნილი ტვირთები, არ არის გამორიცხული, რომ ეს ახლა ხდებოდეს ზუსტად ამ წუთებში. Мне тоже это было неприятно. ძალზე უსიამოვნო იყო მთელი ამ ხნის მანძილზე აკოფნა. ვიცოდი, რომ ამ ტიპის პროცედურას 15 წუთი ჭირდებოდა. 98 წლიდან დავდივარ საქართველოში, მაგრამ ასეთი არსად არაზრუს მინახავს. რომელიღაც ტელევიზიიდან მოიყვანეს ჟურნალისტები და მომთხოვეს მეთქვა, თითქოს ყველაფერი რიგზე იყო. სხვა გზა არ მქონდა, უნდა დამორჩილებულიყავი. ომუშარობის პრობლემებზე ისაუბრა დღეს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წევრ მარგურამ ჩახვაძემ. ედპს ლიდერი ნაძალადევის რაიონის მოსახლეობას შეხვდა და პარტიის პრიორიტეტები განიხილა. ჩახვაძემ სამედიცინო დაზღვევებზეც ისაუბრა, მისი თქმით დღეს დაზღვევა შერჩევით ხდება, რაც არ არის სწორი, პარტიის წევრი მოსახლეობას დასაქმებას პირდება. ედპ მსგავს შეხვედრებს თბილისის სხვა უბნებშიც აპირებს. ჩვენი განახლებული პროგრამი სახელმწიფო უზრუნველყოფს უმშევრობის დაზღვევას, თითოეული მოქალაქე, უმშევარი მოქალაქე მიიღებს ფულად დახმარებას, გაივლიან პროფესიულ გადამზადებას უფასოდ, რა თქმა უნდა ეს სააგენტო უზრუნველყოფს და სააგენტო არის პასუხისგებელი, რომ ისინი დასაქმდნენ. ლეიბორისტების განცხადებით ჯანდაცვის სფერო შინაგან საქმეთა სამინისტრო აკონტროლებს. ამის შესახებ ლეიბორისტული პარტიის მდივანმა სოსო შატბერაშვილმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. შატბერაშვილის თქმით, ხელისუფლების დანიშნული მანდატურები ექიმებს აკონტროლებენ. როგორც სოსო შატბერაშვილი ამბობს, ექიმებს ასევე აუგრძელეს პაციენტებთან სატელეფონო კონსულტაციები. აი მე თქვენ მინდა წარმოგიდგინოთ, ქვითარი 60-ლარიანი ქვითარი,
რომელიც ამას წინათ ერთ-ერთ ავადმყოფს გადაახტევინეს მარტო იმისათვის, რომ საავადმყოფოში შესულიყო. ექიმსა და ავადმყოფს შორის დგას სპეცნაზი და სრული კონტროლის ქვეშ ამყოფებს ავადმყოფებს და ექიმებს და ამას შეახტევინეს ფულს. დასკვნის საავადმყოფოდან გადმოყვანილ მიხელ მჭედლიშვილს ოპერაცია უკვე ჩაუტარდა 68 წლის პაციენტი თბილისში ინდორუყას კლინიკაში გუშინ მოათავსეს. მისი მდგომარეობის სიმძიმის მიუხედავად ექიმები ოპერაციის დაწყებაზე უარს აცხადებდნენ და ნათესავებს თანხის წინასწარ გადახდა სთხოვდნენ. ავადმყოფის დასახმარებლად კლინიკაში კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკური მდივანი სოზარ სუბარი მივიდა და მედპერსონალს ოპერაციისთვის საჭირო თანხის სრულად გადახდა შესთავაზა. სუბარის გამოჩენისთანავე კლინიკის მეშვეობრებმა გადაწყვეტილება შეცვალეს თანხაზე უარი თქვეს და გადაუდებელი ოპერაცია დაიწყეს. 1000 ლარი პენსიონერ კაცმა. როგორ უნდა გადაიხადოს, ჩვენ ვართ ნათესავები, რომლებიმაც უნდა შევკრიბოთ თანხა და გადავიხადოთ, და თუ არის პროგრამა დახმარების, რატომ არ ანხორციელდება ამ ინგოროყვას ამ საავადმყოფოზე, სადაც არის კატასტროფული ფასი? 6000 ლარს თუ დღეს ვარ გადაიხდიდნენ, ოპერაციას არ უკეთებდნენ და ავადმყოფი პრაქტიკულად განწირული იყო, შეიძლება ასე ვთქვა. როგორც კი მივედი ექიმთან და ვუთხარი, რომ რა ხდება ბოლო-ბოლო, მზად ვარ, ეხლავე გადავიხადო ფული, უცებ აღმოჩნდა, რომ მათ სასწრაფოდ შეცვალეს თავიანთი დამოკიდებულება. ოზურგეთში 15 ოჯახი მიწის ჯარეში დარჩა. სოფელ ლაითორის მაცხოვრებლებს სახელმწიფომ ის ნაკვეთები გაუყიდა, რომელსაც დღემდე ამუშავებდნენ. ამ ოჯახებს 1998 წელს ოზურგეთის რაიონის მუნიციპალიტეტმა 10 ჰექტარი მიწა ურთიერთშეთანხმების აქტის საფუძველზე გადასცა და უფლება მისცა საჯარო რეესტრში დაეკანონებინათ. მიწის რეფორმებისთვის საჭირო თანხის უქონლობის გამოგლეხებმა მიწა ვერ დაეკანონეს. რამდენიმე დღის წინ მათ შეიტყვეს, რომ სახელმწიფო მათი მიწა ვინმე ლევანთოიძეს გადასცა, რომელმაც ის ებრაელ ბიზნესმენებს მიჰყიდა. გლეხები დახმარებას ცენტრალური ხელისუფლებისგან ელიან, თუმცა ამბის დახმარების შემდეგ ერთ-ერთი დაზარალებულის ოჯახს პოლიცია მიაკითხა. პოლიცია მევიდა, მეიყვანა თოიძემ, ლევან თოიძემ, რომ მიწა უნდა ამართვას მე. მიწა 3000 მეტროში საბუთი მაქვს, კიდევ ეს რო ვიყიდე, ამისი საბუთიც მაქვს, აფორმებულია. მე ბატონ პრეზიდენტს მიმართავ, მე აქ რაც ხდება ლაითურში, მე არ მჯერა, რომ ეს პრეზიდენტმა იცოდეს. ნამდვილად არ მჯერა. ეს რომ იცოდეს, ასე ჩვენ არ გაგვწერავს. 2000 წელს ლევან თოიძემ შეესყიდა 49 და 3000 მიწის ნაკვეთი. ეს ვიცი და ეს დანიშნული. ნახალს არ ვიცი, სად იყო. თუ გაგიდა მთავრობამ, თუ არ ხო თუ ქონდა რა უშა სხვაზე მიცემული, არ უნდა გაიყიდა რა თუ ლაპარაკი. თუ ამბად საბუთი ქონდა. ეთერში უცხოეთის ახალი ამბებით ბრუნდებით საზარელი მკვლელობა მერსიტაში შეერთებული შტატების საზღვართან ახლოს 23 გვამი იპოვეს. 9 ადამიანი ჩამოხრჩობილი იყო, დანარჩენებს ტიტავი და სხეული სხვადასხვა ნაწილები ჰქონდა მოჭრილი. გვამებს ქალაქ ნევოლადეროს მუნიციპალიტეტთან ახლოს მიერნეს. სამართალდამცველების ვერსიით მკვლელობა ნარკომოვაჭრების კრიმინალურ გარჩევას უკავშირდება. სირიაში არეულობა გრძელდება, ოპოზიციის მტკიცებით სამთავრობო ძალებმა ქალაქ ალეპოში მშვიდობიანი მომიტინდეები დახვრიტეს. შეტაკების შედეგად 5 ადამიანი დაიღუპა. ბაშარ ასადის რადადრომის მოთხოვნით ქალაქის ცენტრში რამდენიმე ასეული დემონსტრანტი იყო შეკრებილი. დაღესტანში გლოვის დღეა გუშინ მომხდარი ორმაგი ტერაქტის შემდეგ 20-მდე ადამიანი დაიღუპა და 100 მეტი დაშავდა. ამ დროისათვის ყველა დაღუპულის ვინაობა ცნობილია. გარდაცვლილებს შორის 12 პოლიციელია. მახაჩკალას დარეობაში პოლიციის პოსტზე თვითმკვლელმა ტერორისტებმა თავი აიფეთრეს. კრიმინალისტების განცხადებით ტერაქტი მამაკაცმა და ქალმა მოაწყო. იულია ტიმოშენკო უკრაინაში მკურნალობაზე დათანხმდა. 8 მაისს ექსპრემიერს ხარკოვის ცენტრალურ საავადმყოფოში გადაიყვანენ, სადაც ის გერმანელი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იქნება. ბერლინიდან ჩამოსულმა სპეციალისტებმა იულია ტიმოშენკო ხარკოვის კოლონიაში გუშინ მოინახულეს. უკრაინაში მკურნალობაზე ექსპრემიერმა თანხმობა მასთან მისულ გერმანელ ექიმებს მისცა. იულია ტიმოშენკო ციხის ბადრის ცემაში ადანაშაულებს და პროტესტის ნიშნად უკვე მეორე კვირაა შიმშილობს. ექსპრემიერის ოჯახის წარობის განცხადებით მისი სიცოცხლე საფრთხეშია. ტიმოშენკოს მხარდამჭერებმა სოლიდარობის ნიშნად კიევში კარვები გაშალეს და შიმშილობა გამოაცხადეს. ქრისტის აუქციონზე ომის შემდგომი და თანამედროვე მხატვრობის ნამუშევრებს გამოიტანენ. როტკოს, კლეინის, პოლოტის და რიხტერის ძვირადღირებული ტილოების შეძენის შესაძლებლობა მსურველებს 8 მაისიდან ექნებათ. კრისტის აუქციონზე წარმოდგენილ ნამუშევრებში ყველაზე ძვირადღირებული მარკ როტკოს ნახატის სახელწოდებით ნარინჯისფერი წითელი ყვითელია. ექსპერტების შეფასებით მისი ფასი 35-დან 55 მილიონ დოლარამდე მერყეობს. მომდევნო ძვირადღირებული ნამუშევარი იუკლეინს ეკუთვნის, მას ცეცხლი ნომერი 1 ჰქვია.
truly the greatest. Კლეინის რეტროსპექტიული ნახატები მრავალი წიგნის გარეკან სამშვენებს. ის უდიდესი ფანტაზიის მქონე მხატვარი იყო. კლეინი 34 წლის ასაკში გულის შეტევით გარდაიცვალა და ეს მისი ბოლო ნამუშევარია. მისი მეუღლე ამ ნახატს მხოლოდ კლეინის შემოქმედების მწერლად კი არ მიიჩნევს, არამედ ფიქრობს, რომ მასში ავტორმა მთელი სული ჩადო. ცეცხლი ნომერი 1.30 მილიონ დოლარადაა შეფასებული. აუქციონზე აგრეთვე წარმოდგენილია ამერიკელი მოქანდაკის ალექსანდრე კალდერის მეორე მსოფლიო ომის დროს შექმნილი ქანდაკებები. მათი ფასი 6-დან 12 მილიონ დოლარამდე მერყეობს. 20 მილიონ დოლარად შეაფასეს ჯექსონ პოლოკის ნომერი 28951. უილიამ დე კუნინგის უსათაუროს ღირებულება კი 8-დან 12 მილიონ დოლარამდე მერყეობს. 10-15 მილიონ დოლარს ვარაუდობენ გერმანელი მხატვრის გერჰარდ რიხტერის აბსტრაქტული ტილოების შეფასებისას. კრისტის აუქციონის თანამედროვე ხელოვნების დეპარტამენტის ხელმძღვანელს იმედი აქვს, რომ მომავალ კვირაში მსოფლიოდან მრავალი დაინტერესებული მყიდველი ეწვევა. დაკვლავ თბილისში ქართველ კომპოზიტორ ნონო დუღაშვილს ფილარმონიასთან ვარშავაში გაუხსნეს. ვარშავის საზეიმო გახსნეს წინ უძღოდა კონცერტი, სადაც ქართველმა მომღერლებმა ავტორის მუსიკა კიდევ ერთხელ ააჟღერეს. თბილისის მერის კულტურის სამსახური უკვე წლების მანძილზე ახორციელებს სხვადასხვა საიუბილეო ღონისძიებების დაფინანსებას. დღევანდელი საღამოც ეძღვნება ქალბატონი ნუნის შემოქმედებიდან 25 წლის საიუბილეო თარიღს. ბედნიერი ვარ, რომ როგორც მომღერალმაც მივიღე დღეს მონაწილეობა. ძალიან ჩემთვის საყვარელი სიმღერით მე თბილისის მოთრფიალე ვარ. ძალიან მიხარია, რომ ეს დღე შედგა, ვარშავაში იხსნება და რა ვიცი, უსურვებს საქართველოს, რომ ასეთი ადამიანები ყოფილიყვნენ და მომავალ ახალთაობაში კიდე ყოფილიყვნენ ნუნი დუღაშვილები, იმიტომ რომ ეს ქალბატონი არის საქართველოს გული. ვეღარაფერს ვამბობ, ძალიან დიდი მადლობა ასეთი ყურადღებისთვის. ძალიან დიდი სიხარული და ბედნიერება, რომ თქვენი ახალგაზრდები ხედავა და რომ თქვენ გაინტერესებთ ქართული სიმღერა. ეს იყო ჩემი მიზანი მთელი ცხოვრება. კათოლიკოს პატრიარქის ფოტოების გამოფენა წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში. ფოტო ექსპოზიცია უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის დაბადებიდან 80 და აღსაყდრებიდან 95 წლის თავს მიეძღვნა. გამოფენის შემდეგ მეოცე საუკუნის 80-იანი წლების ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერები ნიკო და ზურაბ ჭავჭავაძეები გაიხსენეს. ქართულ უნივერსიტეტში კათოლიკოს პატრიარქის ფოტოების გამოფენა მისი დაბადებიდან 80 და აღსაყდრებიდან 95 წლის თავს მიეძღვნა. მინდოდა რომ დაგვესწრო ყველასათვის და აი ამით დაგვეწყო დღევანდელი ღონისძიება, რომელიც ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის ბატონ ზურაბ ჭავჭავაძის ხსოვნას ეძღვნება. უნივერსიტეტის გოგონათა გუნდი ანთილიოსი წმინდა ღმერთოს გალობით შეეგება პატრიარქს და ღონისძიების მსვლელობისას რამდენიმე ხალხური სიმღერა შეასრულა. კამპანიის შემდეგ მეოცე საუკუნის 80-იანი წლების ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერები ნიკო და ზურაბ ჭავჭავაძეები გაიხსენეს. სასულიერო პირებმა, მეგობრებმა და თანამოღვაწეებმა მათი ცხოვრებისა და დამსახურების შესახებ უფრო ვრცლად გააცნეს შეკრებილ საზოგადოებას. მიუხედავად ამდენი ხნისა, 23 წელია უკვე, მამა აღარ არის, მაინც ამხელა სიყვარული და ამდენი სითბო მოდის ამ ადამიანებისგან. ასევე ნაჩვენები იყო რეჟისორ ირაკლი პაპავას დოკუმენტურ პუბლიცისტური ფილმი „ნათელი იგი“, რომელიც ჭავჭავაძეების მოღვაწეობას ასახავს. ღონისძიების ბოლოს კათოლიკოს პატრიარქის სიტყვით გამოვიდა და დარბაზში შეკრებილი საზოგადოება დალოცა. ბატონი ნიკო და ზურაბი იყვნენ ის სულიერი ტაძრები, რომელიც სავსე იყვნენ მადლითა და სიყვარულით. მე დიდი სიყვარულით ვიხსენებ ორივეს და ლოცულობ მათვის. ღმერთმა დალოცოს, გაახაროს და ნათელში ამკუფოს მათი სულები. ამინ. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები, თეთრში 2 საათზე დავბრუნდებით დროებით.